სწორედ ამ საკითხზე ისაუბრა ირანის პარლამენტის სპიკერმა სპეციალურ ბრიფინგზე. ეს საკითხი ადგილობრივი და უცხოელი ჟურნალისტებისთვის ყველაზე აქტუალურია დღეს. ალი ელარიჯანმა გერმანელ ჟურნალისტებზეც ისაუბრა, რომლებიც სატინე მუჰამადი აშტიანიშვილთან ინტერვიუს ჩაწერის გამო დააკავეს. ირანის ხელისუფლება მათ ჯაშუშობაში ადანაშაულებს. ირანის პარლამენტის სპიკერმა დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გერმანელმა კოლეგებმა ირანში დაკავებული ორი ჟურნალისტის გათავისუფლების თხოვნით მიმართეს. გერმანელი მოქალაქე მიმდინარე წლის ოქტომბერში დააკავეს. ჟურნალისტები ინტერვიუს საქინე აშტიანის ვაჟისგან იღებდნენ. საქინე ის ირანელი ქალბატონია, რომელსაც ქმრის ღალატსა და მკვლელობისთვის სასიკვდილო განაჩენი გამოუტანეს. ისინი ქვეყანაში ჩამოვიდნენ როგორც ჟურნალისტები, ჟურნალისტური საქმიანობის შესასრულებლად, თუმცა მათ თავიანთი პროფესიული წესები და სტანდარტები დაარღვიეს. ირანის პარლამენტის სპიკერმა ირანული და უცხოური მედიის შეკითხვებს უპასუხა. ლირაჯის ირანსა და გაეროს უშიშროების საბჭოს ხუთ მუდმივ მოქმედ წევრ შორის მიმდინარე მოლაპარაკებების შესახებაც მოუწია საუბარი. თუ მეორე მხარე მოლაპარაკებებს იარაღად იყენებს, მაშინ ნდობა აუცილებლად დაირღვევა. ჩვენ შორის უნდობლობა კი არაერთხელ ყოფილა. ვიმედოვნებ ამ საკითხს უფრო ჭკვიანურად მოეკიდებიან, ვიდრე აქამდე იყო. მისასალმებელია, რომ მათ შეხვედრაზე ზოგადი საკითხები წამოწიეს და დეტალებზე საუბარი მომავალი მოლაპარაკებებისთვის გადადეს. მსოფლიოს ექვსი ქვეყნის ლიდერ შორის მოლაპარაკებები მიმდინარე კვირის ბოლოს დასრულდება. იმ შეთანხმებით, რომ მხარეები 2011 წლის იანვარში სტამბოლში კვლავ შეიკრიბებიან. ამასთან ერთად აღნიშნული იქნება, რომ მომდევნო შეხვედრაზე თეირანმა შესაძლოა ატომური პროგრამის შესახებ საუბარი ისურვოს. ირანის პრეზიდენტმა მაჰმუდ აჰმადინეჯადიმ კი ლიდერები გააფრთხილა. თუ გაერო თეირანს სანქციებს არ გააუქმებს, ამას შესაძლოა მოლაპარაკებების მეოთხე რაუნდს პრობლემები შეუქმნას. ირანი ამჟამად გაეროს უშიშროების საბჭოს რიგით მეოთხე სანქციების წინაშე დგას და დამატებითი ჯარიმები შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნების მხრიდან აქვს დაწესებული. გაეროს სანქციების მეოთხე რაუნდის მიღების შესახებ გადაწყვეტილება ივლისის თვეში მიიღო. ობამას ადმინისტრაცია და მისი ევროპელი მოკავშირეები დამატებით სანქციებსაც განიხილავენ. იმ შემთხვევაში, თუ ისლამური სახელმწიფო ატომურ პროგრამასთან დაკავშირებით საერთაშორისო მოთხოვნებს არ შეასრულებს.